კიდევ ერთი სფერო, სადაც ფასები იზრდება, მოთხოვნა კი დაბალია. საკანცელარიო ნივთები გაზრდა, მაღაზიებს კი რეალიზაციის მაჩვენებლები მნიშვნელოვნად შეუმცირდათ. სკოლის დაწყების მოახლოების მიუხედავად სასწავლო ინვენტარზე მოთხოვნა ჯერჯერობით ძალიან დაბალია. სექტორის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ ვაჭრობა თანდათან გააქტიურდება, მაგრამ არ აქვთ მოლოდინი, რომ გაყიდვებით უნდაც გასული წლის მაჩვენებლებს გაუთანაბრდება. საკანცელარიო მაღაზიების სასკოლო სამზადისი ნახეთ ქრისტინე გამთენაძის სიუჟეტში. საკანცელარიო მაღაზიებში სასკოლო სამზადისი ჯერჯერობით არ შეიმჩნევა. მომხმარებლებს სწავლის დაწყების მოახლოების მიუხედავად აქტიური შესყიდვები არ დაუწყიათ. სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ გასული წლის სექტემბერში პროდუქციის დიდი ნაწილი უკვე რეალიზებული იყო. წელს კი სასწავლო პროცესის დისტანციურად განახლების გამო მომხმარებლები ძალიან მცირე რაოდენობის სასკოლო ინვენტარს ყიდულობენ. მოლოდინები ნაკლებად ოპტიმისტურია. გაყიდვების არსებული დაბალი ტემპის ფონზე საკანცელარიო მაღაზიის წარმომადგენლები მოგების შემცირებას პროგნოზირებენ. ის დიდი სასკოლო სამზადისი, რაც აგვისტოში იწყებოდა, როგორც წესი აგვისტოს დასაწყისში და აქტიურად ისე მივდივართ, რომ სექტემბერში უკვე სხვადასხვა მიმართულებები დეფიციტშიც კი გადის ხოლმე პროდუქტები, რეალურად არ დაწყებულა, არ მომხდარა და ერთგვარად გაართულა ამ შემოსავლების არ ქონა უკვე ის ნაწილი, რომ სულ ყოფილად მომხდარიყო გაგრძელება ფინანსურ ნაწილში უკვე სექტემბრიდან. შარშანდეთთან შედარებით წლევანდელი წელი ფაქტიურად ჩავარდნილად ითვლება, ესე რომ თქვათ, რასაც ქვია სასკოლო მზადება. ჯერ შარშანდელი წელი ისედაც არ იყო იმდენად აქტიური მომხმარებელი, იმიტომ რომ პანდემიამ ძალიან ზეგავლენა მოახდინა ამ ყველაფერზე და წლევანდელი წელი ხო საერთოდ ფაქტიურად არც დაწყებულა და შესაბამისად არც არის მოლოდინი გამოსწორდება რაღაც იმ გზით, რომ ონლაინ სწავლება მაინც ხელს უშლის ამ სასკოლო მზადებას. საკანცელარიო ნივთები გასულ წელთან შედარებით გაძვირებულია. ლარის კურსის გაუფასურებისა და ტრანსპორტირების ხარჯების ზრდის გამო პროდუქციის ფასები თითქმის 15%-ით არის მომატებული. სექტორის წარმომადგენლების თქმით, მომხმარებელთა დაბალი მსყიდველუნარიანობის ფონზე ფასების მაქსიმალურად შენარჩუნებას სცადეს, თუმცა პროდუქციის მნიშვნელოვნად გაზრდილი თვითღირებულების გამო ფასების დაჭერა ხშირ შემთხვევაში ვერ მოხერხდა. რეალური მოცემულობა რაც არის ფასის გასაზრდელად, იმაზე ბევრად დაბალი მაჩვენებლებით არის დღეს გაზრდილი ფასები და ის აუცილებელი საჭიროებიდან გამომდინარე რაღაცა ზრდები არის მხოლოდ ან მხოლოდ განხორციელებული. თუ რეალურად 4 ოქტომბერს გავიხსნებით ფიზიკურად, გაიხსნება სკოლები, ველოდებით ერთგვარ გადავადებას სეზონის და დიდკლებას არ ველოდებით. ლარის კურსის გაუფასურებასთან დაკავშირებით ფასები თვითღირებულება მოიმატა, მაგრამ ვფიქრობ, ჩვენ ვცდილობთ, რომ ფასები დავასტაბილუროთ, იმიტომ რომ მომხმარებელი ისედაც არ არის და ეს ფასების გაზრდა, რა თქმა უნდა, მოქმედებს მომხმარებელზე. ზოგიერთ პროდუქციაზე ვეცადეთ, რომ ფასი შეგვენარჩუნებინა. იმედი გვაქვს, რომ არ მოგვიწევს ისევ ფასების გაზრდა. საკანცელარიო მაღაზიის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ სწავლა საკლასო ოთახებში დაანონსებულ დროს 4 ოქტომბერს დაიწყება. სწავლის პროცესის მოახლოებასთან ერთად კი გაყიდვები გააქტიურდება. სექტორის ოპტიმისტური გათვლებით რეალიზაცია შესაძლოა გასული წლის მაჩვენებლებს ვერ დაუბრუნდეს, თუმცა იმედი, რომ სეზონი არა ჩავარდნილი, არამედ გადავადებულია, ჯერ კიდევ არსებობს.